გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. გადარბენაზე დიაში უკვე სრული შემადგენლობით. Ძალიან მძიმე და ცუდი ამბით მოგვიწყო სადია საუბრის დაწყება ლაზარე გრიგორიადის მიუსაჯეს 9 წელი. Შესაბამისად დაამთხვეს რუსული კანონის შემობრუნებას წლისთავს რომ წინა წლის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი და დასაჯეს და შესაბამისად ახლა გვიწევს ამ რეალობაში ყოფნა და კიდევ უფრო მეტად გაიზარდა პასუხისგებლობა ჩვენ მხარეს ყოფ ადამიანებში რომ რამინაირად სიტუაცია უნდა შევცვალოთ და რაღაც არის გამოც ადამიანი ზის ისე ხა მარტივად გაატანენ და თვითონ იმძოლასაც ფასი დაუკარგო იქნება ძალიან უკან გადადგმული ნაბიჯი ხო მას ყოველს თავი გავანებოთ რომ ისედაც რომ ცალცანა ლაზარე ციხეშია მანამდე ჩვენ მოსვენება არ უნდა ქონდეს და გვაწუხებდეს რომ თავშელა გიწონებდეთ ვინმესთან იმიღწევით რა მოწევაში გვიდესკული მოწვეს ამ ადამიანს ჩემი რვარწმენით არც ერთ სხვა ადამიანს ისე არ შეუძლია ამაყოს იმ დღით როგორც ლაზარე შეუძლებდა რომ არც ერთ ადამიანს მათის ტოლფასი ფასი არ გადაუხდეს ეს ადამიანი ხა იქ იხდის. საინტერესოა რა წარმოგვიდგენია, რა შეიცვალა ახლა ჩვენს თავებში, მათ შორის სალომე ზურაბიშვილის თავში, რომ მასაც ხერთად ბერკეგლო რეალურად რაღაც შეცვალოს ამ კუთხით. ჩემი აზრი ის იქნება, რომ რაღაცნაირად ჩათვლის, მე ასე მგონია, რომ რაღაც კარტი გაუჩნდება იმ შემთხვევისთვის, თუ გაუჩნდა იმ შემთხვევისთვის, თუ ქართულსა რუსულ კანონს მიიღებს. Da, da, e toi, satamașat, am monacotit, s-a gvaram, პოლიციელები, რომლებიც ყვებიან, რომ რაღაცა იმ სიბნელეში და ღამეში, დაახლოებით 20 მეტრის მანძილიდან, თვითონ ასახელებენ ამ მანძილს, ამოიცნეს ნიღბით მყოფი ლაზარე და ერთ-ერთი იძახდა, რომ რაღაცა სადღაცა დავინახეო და მე სადღაც გავყევიო და აი მერე დავინახეო სადღაცა რომ მოიხსნაო შორსა და მაგითი ამოიცანი რაღაც ხადეო ბოდვა. მათ შორის ამათ ჩვენებები ერთმანეთზე წინააღმდეგება და ისედაც შეუძლებელია იმ ღამეში და როცა ამდენი ადამიანი იქ იყო და ამდენი რაღაც ბევრი ისროდა ოთა თვითონ იძახიან ამ ბლოტოვის რომ მაინც და მაინც ამ ადამიანზე ფოკუსირება და ამის ამოცნობა გასაგებია ზღაპარი. არ არსებობს სხვა არანაირი მტკიცებულება უბრალოდ თავიდანვე გამოორჩეს ეგ ადამიანი იმიტომ რომ განსხვავებული რაღაც ორიგინალური გარეგნობა. Ამოთ მაგის გამო დაადეს ხელი და შემდეგ დეზინფორმაციის მანქანა და პროპაგანდის მანქანით უბრალოდ დააჯერეს ადამიანებს და კომენტარებში წახნეს რომ რაღაც ხდებს მაგას მიწერენ ხომ. რა აბარა მოროტოვზე ადამიანი არ უნდა დაიჭირო. სიამდილეში ამბავი არის ეგ რომ არაფერი არ უმტკიცდება. ეგ არის ერთი ამბავი. მეორე ამბავია თუ ისროლა მოროტოვი მაშინ რა ხდება. ხო და მე ყოველას უგდებ ხოლმე ხარ და ახლობით 3-4 წელს წინანდელი კადრები არის. ბანკისიდან, როცა ბანკიში იყო, ჩეულებრივი სერიოზული შეტაკება სოფელსა და პოლიციას შორის და იქ მანქანების დაწვეს, პოლიციელებს ქვებსაც ესროდნენ და რავი, კადრები რო ნახო, ჩეულებრივი უმი არის შეტაკება არის გაშილველზე ადგილობრივ მოსახლეობასა და პოლიციელებს შორის. არც ერთი ადამიანი არ დაჟია და ეგ არის მიღებული პრაქტიკა ჩეულებრივად განვითარებულ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყნებში, როდესაც არის ეგეთი ტიპის პოლიტიკური კრიზისი, ეგეთი ტიპის შეტაკები, როდესაც ხდება, სახელმწიფო არავის არ ანკავებს და მაგეთი მთავრდება ჩეულებრივი დაუწერელი ის არის ეგ. Ea e meori ambavero, tu mai zamați în mesjera, mă rog, tu isro. Am tot, e ambavi are ca să fac politicuri, mi arți în mesjera, ro, განაჩენის გამოცხადება დღეს შემთხვევით და ემთხვა იმას რომ შაბათს არის რუსული კანონის პირველი საკომიტეტო მოსმენა ზოგადად რამდენჯერმე მაგიტომაც გადაიდო პროცესი რომ აქამდე მიეღვანა და დაემთხვიათ ამ რუსული კანონის ინიცირებას და შემდეგ განხილებს მიზანი არის ძალიან კონკრეტული ეს მიზანი არის პოლიტიკური რომ ადამიანებს შეეშინეთ გარეთ არ გამოვიდნენ ან თუ გამოვიდნენ და გააპროტესტებენ ესე იყო შეშინებულები რომ ვაიმე პოლიციელთან არ მივიდე და რამე ლაპარაკი არ დაუ აუწყო ან რაღაცა არ უთხრა ან რაღაცა ეგრო დააშინონ დააფრთხონ რომ ნაკლები პროტესტი იყოს. სხვა ახსნა ამას არ აქვს. ჩემი აზრით სალომე ზურაბიშვილი თუ უცბელი იყო თავის ბოლო განცხადებებში მაგის მათ შორის პარლამენტში გამოსვლას მათ შორის ჩვენ რაც კომუნიკაციაც ჰქონდა მასთან და თუ მას გუცბელად უნდა რომ რაღაცა მეტრო შეიყოს ამ ქვეყნისთვის რომ ეს ქვეყანა წავიდეს ევროკავშირისკენ და დასავლეთისკენ და ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის და ნატოს წევრი ეს რაღაცები რაც მე ხავხსენი ეს რაღაცები გააზრებული უნდა ქონდეს ან უნდა გაიქონდეს და მიხვდეს რომ ამ ადამიანის ციხეში დატოვება არის ჩობად გაფორმება ამ ქვეყანაში რუსეთში არაფერი აღარ არის ანუ თუ
ეს შეიძლება ბიჭი აიღო და 9 წლის ჩასვა ციხეში, უდანაშაულოდ და მეტი არაფერი არ ხდება რუსეთში. ეგ არის გაფორმება რუსეთს, ამას აღარ ჭირდება დამატებით კიდე რაღაცა კანონები და ზემეთ-დედმეთი ქმედები და რაღაცა კონკრეტულად ფორმდება, რომ ჩვენ ვართ რუსეთი. ხო და რავი, ამის გააზრებით უნდა იმოქმედეს თუ ამდენი ესმის და უნდა ესმოდეს წესით ამდენი, მაგ შემთხვევაში ალტერნატივა არ აქვს. მის ხელშია დარჩენილი ეხლა ერთადერთი ბერგეტი, რომ შეიწავოს და გამოუშვებს. მაგრამ მიუხედავად მაგისა, გამოუშვებს არ გამოუშვებს, გასაგებია, რომ ეს ხელისუფლება დასამთავრებელია ყველა შემთხვევაში. ყველა შემთხვევაში. ჩვენ მოკლე და კომპეტენტური აზრი. მაგასაც რო თავი დაანებო, ანუ ხარ ასვი მაგას შეეთახმე, მაგრამ იმის იქით ვიღაცამ წარმოიდგინოს, რომ მართლა ის ლაზარემის მოლოტოვი მართლა დაწვა მანქანა და ღირსი არის, რომ 9 წლით ჩავსა ციხეში. ანუ ჯერ ერთ წელი უკვე ზის და ნუ დარჩება 8, მაგრამ საბოლოოდ ის არის, რომ ადამიანის ფუნდამენტურად არესმით რა საშილის მიზნები გვაქვს ამ ქვეყანაში და რატო შეიძლება ვიღაცა თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში გაუშვათ და იქ დავტოვოთ 8 წლით ზოგადად უყურებენ ამას როგორც შურიზიებას, ვისაც არ მოწონს ლაზარე ამბობს, რომ ღირსია, მან უნდა ჩავსვათ, უბრალოდ რატო უნდა ჩავსვათ, ვინმე როგორც ყველა კითხვის, რომ უნდა გამოვასწოროთ და გამოსწორება საჯობისიდან არ შეიძლება, რომ ესე იყოს საბჭოთა კავშირში ადამიანის აღზრდა რო გინდა და მაშინ უნდა ჩაგესვათ ციხეში, რომ გამოგესწორებ და სინამდვილეში რა საშილის მიზნები გვაქვს. მაგის თუ იხელმძღვანელებ და პროკურატურა და სასამართლო და ისის თუ დამტკიცდებოდა მტკიცებულების სტანდარტით, რომ მას აქვს შადენილი კონკრეტული ქმედება, რის ჩადენას ზედავები, ანუ გონა რომ განრიდება იქნებოდა ყველაზე კარგი გამოსავალი ამ შემთხვევაში, რომ რესოციალიზაციას ხელი არ შეუშალო, ახალი დანაშაულის თავიდან არიდება რა, რატო ჩაიდენს ახალ დანაშაულს ლაზარი? ხო არ არის ადამიანი დაუშვათ, რომელიც გადის და მანქანებს წავს დღისით ბზისით, თორსა არაფერი არ ხდება, არის ტიპი ახალგაზრდა, რომელიც გამოვიდა და გააპროტესტა კონკრეტული რუსული კანონი და ის, რომ შენმა ქვეყანამ გადაუხვია იმ გზას, რომელიც კონსტიტუციაში აქვს დეკლარირებული, ხო? და მაგას ყველა იყიდებს. თუმცა ეხლა თვითონ რო რაღაცა პრობლემა მოუწიოთ და რაღაცა სახელმწიფოსა დაპირისპირა, მან ყველა გეტყვის, რომ ასვეთეთ და სუტირებ და მანქანას დავწოვე რა საშინელებას ვიზა, მაგრამ იმის იქით როცა ხედავს იგივე მოქმედებას, მან ვეღარ ამოღამებს და ვეღარ ლინკავს, რომ სინამდვილეში ესეც ის არის და იმ ფარგლებში ჯდება, როგორც შეიძლება სახელმწიფოს გაუწიო წინააღმდეგობა. აბა ეხლა შენ გამოხვიდე და დამხოცო რეზინის თვალი მესროლო და მე არაფერი არ გავაკეთო ჩემი ქვეყნის დასაცავად 9 აპრილს მაგალითად და უშოთ რა უნდა ეკეთა ადამიანებს, ქვეები არ უნდა ისროლოთ იმისთვის, საბჭოთა ჯარები რომ შემოვიდნენ, საბოლოოდ ეგ არის, როგორ უშვებ, ანუ რამდენად უშვებ და როგორ ავლებს ხარს, როგორ უნდა მოიქცეს პროტესტანტი, რომელიც ხედავს, რომ დედა უტირეს თავის ქვეყანას, რომელიც ხედავს, რომ რაღაც ბევრი ნაბძოლი იყრება წყალში. ანუ ამას რო თავი დაანებო, რა თქმა უნდა არის ის, რომ ამასაც კი ვერ უმტკიცებენ და საბოლოოდ ხედავთ, რომ სასამართლოში კლანი არი კი არა, რავი, სასამართლოში არის საიზღო, ჩვენ რო ნაფიცაჟულები ყოლო და მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული 100%-ით, რომ ვერდიქტი იქნებოდა ის, რომ ლაზარე არ არის დამნაშავე. კი, თალსახა. თან ნაფიცაჟულებს ბევრად კარგად ჩვენ თან ნაფიცაჟულებს აქვთ ასევე იმის უფლება მოსულება, რომ ნახონ, რომ კონკრეტული მტკიცებულები დასტურდება, რომ ეს კონკრეტული დანაშაული რადეულს აქვს ჩადენილი, მაგრამ შეუძლია თქვა, რომ მიუხედავად ამისა არის უდანაშაულო. ხო და ჩვენს მოსამართლეებს შეუძლია თქვან უბრალოდ ის, რასაც ეთქვან, არ მგონია რომ ეხა ამ მაგიდას ნავსტომის ვინეს კონდეს წმენა, რომ მოსამართლე მართლა იხმძღვანელა რაიმე კოდექსით და რაიმე კანონით და ამ ქვეყანაშიც ვისაც მაგის წმენა აქვს, ძალიან წუხვა რომ ეგრებ უნდა უყურე ჩვენს მოსამართლეებს. არა, თქვან მაგ მოსამართლეს შეასრულა კონკრეტული დავალება და მის დავალება რა იყო, უნდა გაეგზავნა კონკრეტული გასაგები მესიჯი, რომ შენ თუ გამოდიხარ ქუჩაში და გუცფელად იბრძვი მისათვის, რაღაცა არ ვიცი, უკეთესი ქვეყანა გინდა, რაღაცა შეცვლა გინდა და ასე შემდეგ, მაგის გამო შეიძლება მთელი შენი ახალგაზრდობა გაგატარებინო ციხეში. მაგიტო ვიძახე, ეგ არის რუსეთი, რუსეთ მეტი არაფერი არ. ეგ არის რუსეთში. მაგ ეგეთი ტიპის პრეცედენტები საბოლოო ჯამში ჩაახშეს და მოკლეს ყველანაირი პროტესტის და მის მუხტი. ეგ არის გაფორმება რუსეთის ამ ქვეყანაში. მე მგონია, რომ ხო, რაზგონს ვიღებ. მე მგონია, რომ თუ რამე არის ევროპული, პირველ რიგში ეს არის თავრობის თავხედობაზე რაც შეიძლება რადიკალური პასუხი. ეგ არის ევროპული რა, ეხლა ძალიან სიღრმეებში არ მინდა წავიდე, მაგრამ თუ ესე ართული, მაგალითად, მაშინ უნდა ადგე და ლოკი დაწვა, გადააგდო პირდაპირ, იმიტომ რომ ეგ არის, ანუ თანამედროვე ევროპული დემოკრატია ანგარიშვალდებულება მოსახლეობასთან დგას მაგ განცდაზე ძირითადად, რომ თუ მთავრობა თავხედობს, დააკეთებს ისეთ რაღაცებს, რაც არის საზოგადოების ინტერესის წინააღმდეგ, მაშინ საზოგადოებას აქვს ვალდებულება, რომ ამაზე ამოიღოს ხმა და არ ვიცი, ამოიღოს
კომბალიც მაგალითად თუ საჭირო იქნება, ეგ არის შემაკავებელი მექანიზმი ევროპულ დემოკრატიებში, დასავლურ დემოკრატიებში, რატო შეიძლება არ გათავხედდეს ხელისუფლება. Სხვა შემაკავებელი არ არსებობს სინამდვილეში. Tu vinme moicța Europulat, Magdrebši, Esiko Lazare. Da, se uis halchirom, le mați rau, isa cotar, jamtelobis, pasat. În Ardegoba Gauțes, Rusul Canos, Romelițari anticonstituțiuri, tau si arsi. Tuanu, tu vinme gavida Constituției, Charciodan, Magdrebši, Martis Drebši, Esiko Heli Supleba. Romel mați adgada, Sakartolos, ai formalura dat srot, cuat, Sakartolos, Constituției, Samus, da, metrometem, muhlis, în Ardeg. Იღებდა ამ რუსულ კანონს, იგივე საკეთებს ეხლაც. Და ადამიანი, რომელიც ამას შეეწინააღმდეგა, ანუ მოიქცა ევროპულად. Და საერთოდ არ მაინტერესებს სიმართლე რო გითხრათ, არ ვიცი რამდენად პოლიტკორექტულია ამის თქმა, მაგრამ ფეხებზე მკიდია მოლოტოვის სროლა თუ არა. Ერთი ამბავი არის, რომ ვერ უმტკიცდება მოლოტოვის სროლა. Ეხაც იმას რა ქვია, სოციალური სამართლიანობის ცენტრი, რომელიც ამონიტორინგებდა ამ პროცესს მთლიანად, აქ ძალიან საინტერესო ანალიზი. Ხო, რატო არის ეს გადაწყვეტილება არაკანონიერი და რატო არ არის დასაბუთებული. Და ვერ უმტკიცდება მოლოტოვის სროლა, მაგრამ მე მინდა რომ უფრო შორსაც წავიდე რა. Rom, ai sură, agur, agur, daeshala, halx, parlamentis, shenoba, mag dres, egi kneboda, quelaze konstitutsiuri da quelaze evropuli pasuhi im rusul da antikonstitutsiur sakcielze, romelis chaidina sakartvelos khelisuplebam. Egeti sazogadoeba minda. Sinamdvileshi kho es dghebi, ai ekhlas, kho ra რავის მთელი ეს დღეები რაც რუსული კანონი თავიდან შემოაგდეს და შარშან მარტის პერიოდში ხო სინამდვილეში ამ საზოგადოების ნამდვილ ევროპულ საზოგადოებად ტრანსფორმაციის პერიოდია ეს ყველაფერი ხო ჩვენ თუ გვეყო შნო იმის რომ ამჯერადაც და გვეყოფა ეს შნო დარწმუნებული ვარ ამჯერადაც უკან გაუკეთეთ ეს რუსული კანონი საქართველოს მთავრობას ეს იქნება ამ ერის ევროპულ საზოგადოება ტრანსფორმაციის დასრულების რაღაც მნიშვნელოვანი ეტაპი ჩემთვის მნიშვნელოვანი სიმპტომი, იმიტომ რომ თუ რამეზე დგას ევროპული დემოკრატია უპირველესად ეგ არის ხელისუფლებაში იმის განცდა და ამ განცდის ტრადიციად გადაქცევა, რომ როგორც კი შენ შენი მოქალაქეების ნების საწინააღმდეგო რაღაცებს გააკეთებ, მოხვდება კომბალი თავში და ეს კომბალი შარშან მოხვდა თავში დემოკრატიული ევროპული კომბალი წელსაც უნდა მოხვდეთ თავში რა. ჩემთვის ასევე აი ფიქრობ ეს დღეები დიდი ხანია ამ თემაზე რა. საერთოდ ელექტორალური ამბავი ჩემ თავში აღარ ტრიალებს ამ კანონთან დაკავშირებით. ერთადერთი რაც ტრიალებს ეს არის კიდე ერთი მკაფიო განაცხადი ქართული საზოგადოების რომ ჩვენ ვართ და ვიქნებით ევროპული საზოგადოება და ეგ განაცხადი იყო ლაზარეს საქციელი და მაგ განაცხადის გამო ისჯება კიდე იმის გამო ისჯება რომ ოცნება არის ოლინ შესული ეხლა და უნდა რომ დააშინოს ხალხი უთხრას რომ აი ამბიც ნახე 9 წელი მიუსაჯე წინააღმდეგობის გამო და შენც ეხა როგორც კი გამოხვალ და შეეწინააღმდეგები რუსულ ნაწილებს ჩემი არ ვიცი პოლიციის იქნებ თუ სპეცდანიშნულების ნაწილებს შენც მოხვდება 9 წელი ამიტომ არის ჩემი აზრით მნიშვნელოვანი ეხლავე ლაზარეს თავისუფლებაზე გამოშვება რომ ხალხმა მიიღოს ეს იმპულსი გაიგოს რომ არა ეგრე არ იქნება ამ ქვეყანაში რომ შენ რუსული კანონის წინააღმდეგ წახვალ რუსული ხელისუფლების წინააღმდეგ წახვალ ევროპა გინდა და ამის გამო 9 წელი ციხეში იჯდები ეგრე არ იქნება მაგიტომ არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეხლავე გადადგას პრეზიდენტმა ეს ნაბიჯი იმიტომ რომ ამას რაღაცა ტექნიკური დატვირთვა არა აქვს რა სიტუაციის მენტალურად გადატეხვის დატვირთვაც აქვს იმიტომ რომ ახალგაზრდების დაშინებაზე არის ორიენტირებული 9 წელი არ არის შემთხვევითი ხო შეიძლება 7-დან 11 წლამდე ქონდა რა რა ვიცი ძალიან დიდი ის არის რა ქვია სასჯელი სისულელეა მაგრამ ეს 9 წელიც მგონია რომ არის სიმბოლური იმიტომ ჩემთვისაც რომელიც ვიცოდი რომ სასამართლო კარგად არ მოიქცეოდა რაღაც პონჩი ის იყო რა მაინც აი ზარი იყო რა ჩემთვისაც რომ აი ბევრია ძალიან რა და ეგ არის შიშის დათესვა უნდა და რა პასუხიც ახლა ჩვენ უნდა გქონდეს ამაზე კიდე უფრო დიდი კომბლები უნდა ავიღოთ და კიდე უფრო მაგრად უნდა მოხდეს თავში ოხანაშვილსაც რომელმაც თავის თავზე აიღო ამ კომიტეტზე ხო ანუ იურიდიულ კომიტეტზე ეხინა არ თქვათ ეგ ამბავი ორშაბათს არის 10 საათზე კომიტეტი 10 საათზე არის დაანონსებული აქცია ვიდეაში ჩემზე 9 საათიდან იქ ადამიანებმა უკვე უნდა დაიწყონ შეკრება მიუხედავად იმისა რომ ხა დაიდება ანონსები რომ 10 საათზე 10 საათზე და ვიღაცემა 11 საათი თქოს კიდე და 11 საათზე საიდანაც ვიწყებს ცოლას 11 საათი დაგვიანებულია 9 საათზე ჩემზე თიქ უკვე ხალხი უნდა იდგეს
ათსაათზე დაიწყება ოხანაშვილის კომიტეტი და ავირებენ პირველი მოსმენით რომ გაიტანონ ეს კანონი. პროტესტის და ბრაზის ჩვენება არის ჩემს პრინციპული საკითხი. ამიტომ ყველა უნდა მივიდეთ. იცით რა ინტერესს, ეს 17 მაისს თამა გავცელდა რაღაც. ხო, რა შეფუძნება რო აპირებენ. ეგ არის, როცა კანონი რეგისტრირდება ბიუროზე, მერე იდება განხილების გრაფიკი, დაახლოებით რა პერიოდში უნდა მოხდეს საკომიტეტო განხილება და დაახლოებით რა პერიოდში უნდა მოხდეს სასესიო განხილება. იქ ხო არის კომიტეტის სესია, მერე კომიტეტების სესია, მერე მეორე მოსმენით კომიტეტები, მეორე მოსმენით სესია, მესამე მოსმენით კომიტეტები, მესამე მოსმენით სესია. 17 მაისი არის ბოლოა და როცა მესამე მოსმენით უნდა გავიდეს პარლამენტში. ან არ არის აუცილებელი რომ მაინც 17-ში გავიდეს, მაგრამ ეგარი ბოლოა და რომ მაგრაფში უნდა ჩაედიო. ხო, არის შემთხვევითობა, თუ დაამთხვიეს და მართლა 17-ში აპირებენ თუ არა, შეულეთ იქ შეცვალონ და კანონების უდიდეს უმრავლესობის შემთხვევაში მაგრაფში ცხრებიან და მაგვადებში არ არიან ხოლმე, მაგრამ რა სიზავენ არ ვიცი, მაგრამ ხო, შეიძლება სიმბოლურად აპირებენ რომ დაამთხვიონ და ფიქრობენ რომ რავი, ქუჩაში რაღაც დაპირისპირებას გამოიწვევენ და 17-ში რაღაც მსვლელობებს აორგანიზებს ხოლმე, საპატრიარქო რაღაც დადიან ხოლმე, ხან ხან ჩემი მეგონია რომ აბანკი იქნება მაგისკენ და მაწასო მაგაზე წასო. რატო ფიქრობ ხო? აი ხა თუ იმას ისე მოუნდათ გაყიდვა რომ ხა ამ დღეს აქეთო ოჯახის წმინდის დღეზე გამოსული ხალხი იყო და იქეთ გეები და გამოვლენ და რა ვიცი დაახლოებით 100,000 კაცი ავიცა. ვერ გამოვიდა და 100,000 კაცი თავზე დაგვახია ყველა. ბიჭო, ეგეც ხო, ეგ მგონია, ანუ კოცები კიდე ცდილობენ. მაგრამ დიქოტომიაა, რომ შეკრება ქვეყანაში ოჯახის წმინდა და ევროპული ღირებულების საერთოდ დაწდება ერთმანეთს ძალიან ჩაოლებული ამბავი არის. ოჯახის წმინდა საინტერესებს და ევროპული ღირებულებებს. კი, ანუ ხო შენზე არ დადის განიხმების. არ პირიქით თან ამაქციას დაქტა აუ ეს პირიქით ახასიათებს ხოლმე და ამაქციაზე მოსული ადამიანის თავი არგუმენტია ხოლმე რომ მოყავს აქ შული და მოს აი რაღაცნაირად ამისთვის მოვედი იმიტომ რომ ყველა ადამიანმა ხა მაინც უკვე ინც უკვე აქტიურად ასე თუ ისე მის ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე გაატარა მერყევ აქეთიქი წვალებაში და შესაბამისად ხა ევროპა მინდა ხა ევროპა მინდა ყველას გესმის რავი ხა მე სურო ხვალო მივიღოთ რავი შე არ ნიშანსო ხვალმე მე თვითონ ცოტნე ვიქნები ძალიან კარგად ხო ეს ნიშანსო რაც მომავლისთვის კეთილი შეგავიზვარ მაგით. მე არ ვიცი რაშია მაგაზე ნიშნული გავუკეთო ჩემ შულს. ოღონ მართლა. რო იფიქრო რა შეიძლება პატარა მყავს ყველაზე 6 წლის არის, ხო? მაგაზე ნიშნული რა შეიძლება გავუკეთო რომ დაუტოვო ქვეყანა რომელიც იქნება ევროკავშირის და ნატოს წევრი და მე რაც უნდა ისაკეთოს, ხო? ისაც არ ვიცი ხო, რაც გადაწყვეს და რაც გააკეთოს, რა გაიზრდება, მაგრამ რაღაცა პერსპექტივა მაქრო 12-ის რო გახდება, უკვე იყოს ევროკავშირის მოქალაქე. მაგაზე კარგი და ნიშნული რა შეიძლება დაუტოვო ჩემ შულს, მე არ ვიცი. ვითომეთეს ამ საქმეს რო აკეთებ რა ხა. ხა რაღაც თუ დაკავებული კიდე ხო, მაგრამ ან საქმეს თუ ვაკეთებ, უფრო მნიშვნელოვანი რა შეიძლება დაუტოვო, არ ვიცი. ნახე, ოხანაშვილი გამოვიდა და შეწყალებას ექნება მკვეთრი რეაქციაო. აა იმას რა ქვია, აფრთხილებს სალომე ზურაბიშვილს. ხალ რა რეაქცია ქონდებს შეხედე რა. რეაქციას ნახო. ის რა არის რა რეაქცია შეიძლება ქონდეს. ის რაკია, ხო რა რეაქცია უნდა ქონდეს. ის კეცული უფრომსიოს გამოყენეს. ანუ საბოლოო შენ რასაც ლაპარაკობდი ის რომ კომბალი უნდა მოიღოთ, უნდა ჩავარდოთ, მე მანდარ უბრალოდ კომბალის მართლა მატერიალური კომბალის ამოღება იმიტომ გიწევს რომ დემოკრატიული კომბლები აღარ არის. მე არა მაქვს საკონსტიტუციო სასამართლო რომ რაღაცა ეს კანონი კონსტიტუციაში შევადა რომ მართლა არ მაქვს სასამართლოს არც ერთი ნორმალური ინსტანცია, არ მაქვს არც ერთი დემოკრატიული ბერკეტი, რომლითაც შევებრძოლებ ხელისუფლებას, რომელსაც უზურპირებული აქვს საკანონმდებლო ორგანო და ამ დროს მიწევს რომ აი ყველაფერს თუ გადამიკეტავ, მიწევს რომ მართლა კომბალი ჩაგარკვა და თან წარმოიდგინე ერთი რაღაცა გადემოკრატიებული ელემენტი გაიჩითა ეს პრეზიდენტი, რომელიც აღუდგამოთ და ერთ ერთი რაღაცა ინსტიტუტი გვაქვს ალკე რომელიც თან არც ვიცით შეგვიძლია თუ არა რომ გამოვიყენოთ მისი გადაწყვეტილება დისკრეციული უფლებამოსილება რომელშიც ვერ შევაშინაარში ვერავინდა თავინდა დაანონ სხვაში მეტყვი პრეზიდენტ შეიძლება უბრალოდ აპატიოს ადამიანს ჩადენილი დანაშაული და ამაზე ემუქრება საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენელი რომ რეაქცია მოყვებაო ნუ არ დაგაუწეს რომ ეხლა ვიცი ნო პრეზიდენტი ხაგერა მესამე პრეზიდენტი იდეაში ის მაჩვენებს სპეციალური უფლების გამოყენებაზე. ეგ არის ძალიან საშიში. სავარაუდოდ მაგაზე მაგასკულეს ხო? მაგას უარჩენს. წააგეთ პრეზიდენტობის უარი და თავდება შენ ისა. შენ მოვიგებ და მე დაჭირო. მაგაზე მეანიშნებენ სავარაუდოდ. ახალგაზრდას კი არა, პრეზიდენტს აშინებენ რომ დაგიჭერთო. კი. ბიჭო, კიდე რა არის ცი? ეს მთელი პერიოდი აი ხა რაც დააბრუნეს ეს რუსული კანონი ცდილობენ რომ ხალხი შეაშინონ სამოქალაქო დაპირისპირების სცენარი თხდები რომ თითქოს ამ ქვეყანაში არსებობს რაღაცა ორი განსხვავებული აზრის მქონე სამოქალაქო ჯგუფი და ეს ორი ჯგუფი შეიძლება შეასკდეს ერთმანეთს ეს 17 მაისით სინამდვილეში მაგიტო ამოარჩიეს რომ
ai am sagasa samokhalako dapirispirebis scenari upro realuri gakhadon sinamduleshi blefia tquilia samokhalako dapirispireba arsebobs sad sadats martla ari randomime ori an randomime jgupi romelis sagats kritiko sakitkhebs uqurebs svadasvanairat kho da mzandari eskalatsiistvis ak arali egambavi aravitsari ori jgupi ar arsebobs ak ak arsebobs am khoeqnis mosakhleobis ravitsi ai 90% romelsats ar gvinda es rusuli kanoni ar gvinda ruseti Da gwinda Europa, da meorem care s-ar se bops, bizina, da uigața, arăți, virebis, ragața, ascațiani, jgupi, monebis. Monebis. Rom lepsat, ragața, s-a scoat riste strigia, trusul, da. Tu da pe rispire, ar se bops, da pe rispire, ar se bops, ce-am, tel cartu s-a zogat doebas, pro-Europu, Europu s-a zogat doebas, da, am as vir monas șoris. S-a da pe rispire, ar se bops, sine. S-a ragața, s-a scoat ambo, benigen, lui Sati Procent, ma vel, ca tu vin samul discule, și magram, e greț, ruicos, am plakat, e suinagas. Coțebe, vina grave, magati da chiar. Da, și goari, da, to goa ciube, bine, se etmen. Tan, escanoni tu isari ro, urma ciube, unde aici ciube, sam cu canaș. Agar mi go, magis, de data Europa și toar mi gheme, magar nu izgam, actu i gat să ibi ciube, da. Rasiket e mua, cum mașina gulsan, da, bazar, amaze me disiket, tu mua, cuidir, Europa și irs. Argat, sunt magis, ar gușin, da, ce mai zma, cați mă colează, că argat, tu mai zbapți care tarizam, mă uit, trebuie să am bauiar, ogorar, ca rusul, Europol, da. Atunci s-a obișnuit, e să arăți uzerdelul, vă arăți să-ți arăți. Marti, vă arăți să-ți arăți, cam o fete, uca, da, e tu cura, mas mi-ar uzau, da, șvebi, da, zan, e treaba, noi trebuie să-l tam cu revul, spal, trom, ragața, mama, zahluba, sac, adghili, da, e cerar, pirol, e satamianul, sac, că si dar oameni, cu tebi, e să arăți, si tau hedis, tu uzerdelul, e ce olebri, magalitia, sac, ca și obiect, specialul, ce cini, mi-o ore magisi, penamodi, sucoero, atunci, dacă te-am gama cu derul, concret, dar am niște loba, ca ghișli, schel, stau, ahod, atunci, sa de euro căștăm. Națos generalul divanilor gătui, știu Mark, nu. Rar este să fie gătica să câte bolii o kiri, știu mi-am însăcat anu. Ima asta să cumva ai putut. Oi să xavela să smis, xavela să smis, știu Mark să bosar să te cobam încurt te pus reforma. Arse socialul te pus cabam încurt romer de ce gindo da. Iți suave ro xalki tu zic că bine bine da. Avan care magle bine. Sau la me dacă bece da. Erti la gata reclamă ce gătă. Arar să bosese de romeli merti. Xalki tu zic că iar certi suave periar coni. Arabele argi. Este Panzi care îi supleba, care îi dă idee, totul, spune, uite, dar ce-i haos, ca ai rar, ca să te mele, el te gura, mă picre, da, da, gebusta, ulicia, ghe, doraga, ese, ghe, toala, ho, aia, ho, igrdznoba, ese, raga, ce-i smat, ese, raga, ce-i șiruasa, mesa, respect, eu mesa, mă duc să concret, pentru că canonii și nars, și sau am zis, disre, da, muna, te vero, și nars, iar că ești diseratul la parc, gerzi, sular, risa, ca să ce rim, și nars, sunt, da, imotiv, mi se hoda, și da, ce-i mama, ce-i apopec, da, apel, se vede, e taur, gama, hiziane, bel, hoda, și nars, magazin, cargi, corai, ca ce-i Dacii sunt de o stare în bauriații. Horo, dragă, ce ai tot ales romesc ca ți-a recinovodat? Isa, Isa, da, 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 Ani când mi-o trec colaideris, ca colaideris, ca se va da pirebitan, ghia dualis.
Ar, hoa, ești maștabi ca izda, hanga izda, ozați ca miliardi ani. Ozda, am te-l hutiari, ești și da se. Am avut ca miliardi ani, mi-sim hoved, da, hoved, da, ozda, huti procent, e, i harceba infrastructura, izmaze, razde, ce nu-i tmar tolo bagoc, ar mod generilor, marse, musram, i hosme urbe, tam mogut scos calakisere, ce nu-i scos comport. Dar n-ar ce nicola, i harceba, zirta, socialul tepes. Proiecte. Da, magari că Rustaul, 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 Tuit martalobistuis SP budget. Tore SP budget i razgua 2 miliarde. Ise unela tuit marto 2 miliarde imist pami dobro da arci uitit ram khela tanxa. Ran tani kveqnes budgeti iqo periodis ganmalobashon. Kho da 2 miliarde ak ert konkretule kha khalaks da es rom tliat martle infrastrukturas gamoaqenat da rogurs meure su skhatebis khalak ikneba zalyan ma. Kochorashulze tkva kalazeb ro chemi damsakhurebit moxta ek nagrebshio. Kalaze boloze bolo ordghe khamoirchova seriozul idiotobebis laparaket. Ხოდა ეგ რა არის კიდე იცი ჩემი აზრით ეგეც არ არის შემთხვევითი ანუ ამ ქოჩორაშვილს ერთში სპეციალურად რომ სხვა წევრებმა ნაკრების დაინახონ რომ ევროკავშირის დროშა თუ დადეს ინსტაგრამზე ამის გამო გადაგიულიან თავზე რა როგორც გლების ხროვა ეგრე დაგესევიან და დედაც გიტირებენ და ხა ისინი შეჩეული არ არიან მაგეთ ამბავს საჯარო იმას და ამიტომ სერიოზული ის არის მაგრამ მაგის გარდა უარესი თქვა ჩემი აზრით გუში თქვა რომ არც ერთი გაერთიანება არ მიღისო ჩვენი ქვეყნის და ხალხის ინტერესების იმათო ანუ ტიპი იძახის არა Sunt mara tipi ghiati, zahis, sunt mara eurocași, ai tu negatica aici, ai nebă, romelic, și ai băi, mucre vodă, ce nu-i ha, ce nu-i interese, sunt mara, Germania, roa, eurocași, este euri, am amintit tu me, Germania, este ragața interese, dar imas ragața e mucra, na, ruci, romelic, și o de tia, ai nebă, ne bismeri, eurocași, este euri, cu rana, roa, ro, tu me, eurocași, imat, ragața, identobaz, da, im halhis, da, im cu rana, interese, tu me, mucre, am asambops, am asambops, tu n-ai ce-ți roi greare, adică tu tau. Corumpirebul imam nașol imam subtildeva sinandulești. Mara magmesici și n-ar scoara. Sakutar, camotakwanebul, ta debilebul propagandi, daștarebul, adamianeps, vinci starčat, magada vinci paptav, hodu puze, atmobuli, ima tu deps tau și am regatat nabozrul mesic. Sau vitom e vorba și ramenairat, al eurocaușii din America, zid gaz, am hăcnit rame tu darcia, am hăcnit suverenitatea din teritoriul Trianovidan, ola perit gaz magatze. Medi ce n-ar pista rachia, ego, cam de neos dati celero, rame egdago. Da, egeni, egeni, mukrebian, turme, ce n-ar ața, halhiz, da, cu ea nici interese. Da, rusedze, magizi, mia, tased, sori, nahau, telian, turme, ce zgamba, ce n-ar cami, când ești romelimes. Rusetan, imar tebe, ce romelimes, ocupant de damotul, lui, boci, procent, teritoriul stare bulia, da, am venit de unul, cauza, ca da, de da, guitire, sprosta, ori sau conia. Ihara, da, euroca și turme, mukreba, ce n-ar sa hanzi, poți da, halhiz, interese, da, este magaz, ar da ușu. Cum ar verbalizarea? Hovă, ce abat, cu era, zic, diamant. Romot, hovă, ca să verbalizarea, abat, ce ar fi, mit, care bara, cu ce n-ar interese. Ai roat, cum e Ala zon, ala percetan, ce mi-e sas au cadia, cum e de cu auzi pe și gada și. Ho, Martalia, ce taro, voiți schipa, goniaro, e scahia. Sas au si cadia, ce tot imare, ba homino, sas au provincializmul mancior. Stau zarian, zara se trova hom, irta pilot sa da meni șepa, scuba, e sas au la ce roli, ce teba homino, mers sa au la ce slaparac, si scap, dar ați uproxirat, tu vrei într-o zonă și este, e ceva, persisul este slaparac, e
Ho, pe ura gata sa schedaven, cu ergatul. Sula se smigdaro, Adamian se vaxe, nu trebuie jo. Uistan ai am si banzest arunat alago. Trai la gata schate pe si smagan stai cartul sa scanda concretul lise. Ai si banzi, gata hai splatate. Ai rate pe si banzi, au isela parge, sadari in gaji. Rate pe stu inidat armut gait mozra obe halse macholis. Rada este. Rogore, tot cum sa truga hai ce oda verzi armut gaira, wow, cam de nici fa halse. Ho, sunt gaik, sa tai Facebook, zina martie, atunci na dala gebuli, ai rala ce vita, ai ra. Ai hai bumbașul să mă atlese în ureha, ați metine, schoi, ho, o dihrană, ba, aha, că ți-o dragă, ți-o mugi, ce-o dragă, mai bine, ta vede la zihra, și este țavi, de unde ai găsit ca uți, mai bine, și din ce și calaze și ai rața, da, ma, ha, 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 nu, ese ne-a fost mogalate pe arian, ne-a fost riazri arari magași, rusii mogalate pe arian, mara. Ima zupi crudi, ai asit listi în andel rus mogalate pe taruși, va da rot ese, da? Ai Stalini, Urgionikidze, Filipe Maharadze, nu, mogalate pe iuni, mara. Ce, trakiani mogalate pe mainciune, da? Ai seti, maștaburi de dam. Da, da, sa ce și mai idei ne mai. Hodai, bolșevismi idei, ai, dinaradze. Ro cdilobs ro ak autokratia shekmnas da Kobakhidze da Kaladze anu ei e prost visuna visakadreben amas magas emere eseni iqven sva tipis vironovebi romlemas tavianti gza gaikapis titon da zogi teroristi iqo nu zogi ra kompetesova teroristi kha belias da kide ramdenime istorishatvi qvela iqven da 1905 tsis revolutsiidan moqrebuli su რაც ბრძოლაში და აქაც ჩვენს მეშოგურთავროს ებზოდნენ და იბზოდნენ ყველგან საერთოდ, იმიტომ რომ მეფის რუსეთს ყავდა ტისკში ყველგან. და მეორე თავიანთი თავი თვითონ აშენეს და იმ კომუნისტურ პარტიაშიც მეორე საბრძოლი იყო და რა ვიცი 1900-იანი და აი Kobakhidze და მდინარეს და ეგეთ ხალხები ბიზნესში მოვიდა, გაიხედა, გამოიხედა და არჩია რომ ესენი კარგი სამართავები იყვნენ. ხო. უბრალოდ მეტი არანაირი კრიტერიუმი მათ ქართულ სისტემაში მოხვედას არ აქვს გარდა იმისა რომ შეგეძლოს ولا نایدو سندی سوی سلام برای گیده تان آر ایورچو بیزینه ایوانی شد تان نم گونه رو اگر گیندار گینه خدا بلاک دوی بار اگر سمارت سو سیستم است توی جو پای راوی رد سامه گو سای آیگه توی سا چا چوتا پولی گاو بودا موین دو متر رو آدمی هست چم دامی لویال رو بیز گامو از پولی اوخادو دا نخواست اگر گابانز دیبا مو بلاک دوی بار رد سامنا خاریس کنی آدمی نیگو شن تانا موتر تو باشی وارزه باز اسی تیپیس مارتولو بارو چا خالی دوی بار همه بیزنسی کو سالا جوشو ما کمپانی های کو سوار ده تا نه گوندی خوز پروس تا شن گامو از خیرو چم دامی لویال رو بیز گامو ایرو گرمو مکب მაგის მიხედვით შენ დაწინაურდება შენი ჭამა და შემოსავალზე იქნება დამოკიდებული ნახავ ადამიანის ბუნება როგორ გადაბლაგდება თუ მათ თავის თავში თავმოყარების ის არ არსებობს და რას დაემსგავსება ვიძინ ამას იმსგავსე ხვედა ის არის მოცეხავი კვა რაღაცა საბჭოური ყაიდის კაცი და მასთან არიან ეს რა ვიცი აი გეგონება აი ბრეჟნევის დროს უნდა გაზრდილიყვნენ ესეთები რა პოსტ აი იმბებიებს მოწონთ ეს ხალხი დარწმუნებული ეს საბჭოთა ძალიან მიყვართ აი ესეთი მოლაკუცე რომელიც აი ამასთან ესე იქცევია იმიტომ ამის ფუზე და ჭამაზე არიან დამოკიდებული. ეგ თამოყარება უბლაგდება, აი შეუძლებელია ქართოცმაში რაც თავი მაგელოს რომ ეგ არის რომ შენი ქვეყნის ეხა პირველი და მეორე პირი ასეთი ტიპის ურთიერთობაში არის ვიღაც კაცთან, ხო? ხო, არ ამოდის ეს იმისგან მოდის და არავინ აღარ დარჩა სხვანაირი, ანუ სხვანაირი ვინც იყო და მისთვისაც ეგ გარემო აუტანელი იყო, ყველა გაეცალა ჩამოშდა ვინც დარჩენ, ყველა ეგეთები არიან დარჩენილები. აუ გაფილტრა. ამ 12 წელში ბოლომდე გაიფილტრა და მარტო ეგეთები არიან. ხო შეუძლებელია მარტო რამდენი ნაბიჭობას აკეთებენ წების განმავლობაში და მართლა ვიღაცები აფეთქდნენ. შეიძლება ძალიან არ მიყვარდეს ვიღაცები და არ მომწონდეს რაღაც, მაგრამ ვიღაცებს სადღაც რაღაცა სინდისის ნატამალი დარჩენილი ქონა და იყო გადაგდება რომ იყო ამ პროპორციულზე და უბარიეროზე და ვიღაცები აფეთქდნენ მაგაზე და თქვენს რომ რავი აი ვერ გავაპრავებ ამას რა, იმიტომ რომ მე ვიღაცებთან გარშემო ადამიანთან ალაპარაკები მაგ და ახსნილი მაგ და ეხა უნდა გადავაბიჭო საკუთარ თავს და საკუთარი გადაფუთხებული ნავლოყო და მაგას ვერ ვიკადრებ და მაგის გამო გაიწია ხო, მაგრამ თუ დააკვირდები ბოლო წლების განმავლობაში
Aravi negeti arari. Nebismie ramezdiatez. Khadela. Nebismie ramezdiatez. Khachi, khavu amravi. Natsolim kaz romelit magat itsno magat sinat xorebashi itsnobde. Kho. Papuashu itsnobda beuri. Imas talak vazes itsnobda beuri. Ravi wins ginda rande chamutval. Itsnobde. Kho ragashu bisim ragatze enjoyish ragatze bishir. Tad mushaovde. Da khach shokshi ari prosto. Egre. Egre vorna dagemartos. Aze ara var. Ან კანონი სარვიმცემებს რა და არაფერიც არაფერი ჩაჩიბაია ღარიბაშვილის მრჩეველი გახდა და ეხა არ ვიცი ალბათ ეხა ვინც არის იმის მრჩეველი იქნება ანუ ქონიშნავს რომ ჩამოაქვეითეს თუ არა არა ეგ ნიშნავს რომ ამ ადამიანებს გადავიდნენ ჩრდილში აუ ეგ იმას კი ანიშნავს რომ ადამიანებს სინდის მაგაიუზა და რაღაცა ეგ ნიშნავს რომ პროსტა საჯაროდ არ შემიძლია ამის გაправება და ამიტომ უმომთხო ისეთ პოზიციაზე ნუ დამსვა რომ მაგის საჯაროდ გაправება მიიწევს და სადმე გადამაბი ჩრდილში და ჩრდილში ვიქნები შემსახურ Ma ra, ai, el a prezat ca mult cerbi arian, ca manda, magazii sunt disi agarari, tan taure buli ambaui ai gugu, ma ra, ai din arazem, ramomenci gadat cuitaro, ac dictaturist am care bist raki e copa, ai ma interese, ai moment. Din arazem, din arazem, sa brmaț, mai na bizina, si bizina, tu ai se, o acetepte se, tu ai se, o acetepte se, da, tu ai mitoro, tormeti celia, tormeti zgamba și ți coragat sa momente, vi roța mea, ce ne para, am ca țara mea, hoarește, ma ra, ce raki la mi parma hrusa, ce rașet stomia, ce inaciu, zala upreba, ce ce inaciu, ne scătel trebuie să domnul Romelic Bagda, am mitor, ce brmaț mi-o copi, dar roța șeșleba, akila parma hrusa, romohteva, mand da în ziua. Agerau da, Sharshan. Ai Sharshan atu ver mi xutam din ara zero. Ai mem goni. Atu agerau don thorboshi. Ha, zalo prva dau cargiat. Sa nam zalo prva dau cargiat. Ca agerau ca tare tuleba. Ai modi am gerat va ce nu din ara zero. Sar cuar atu ar chans. Mi ragat se thalsi. Sar cuar se virusiak. Aha. Ki covid diak. E cam voi picre am zon. Optimistul a zis că acea acție a zis din Adamie, mi-a mai înțeles rolul de bot. Ce-mi vei ce tot, ați zis din data coordinatorul de educație a zis că ești mai clar, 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 ის რომ იქნება ის დღე, იმ დღეს მოვა. Ის დღეები იქნება, ოღონდ ეგ დღე რომელი იქნება არის, მაგრამ ბევრი დღეები იქნება და სასიარულო არის. ეგ ხალხი ის იმ დღეს გამოვიდა, ანუ ამბავი გაიგო წინა დღე შუა დღის მერე დადებული ერთი ბანერით Facebook-ზე, მეტი არსად ეგ ამბავი არ გასულა. ხო, ეგ არის რაღაც საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ეხლა 27-24-7-ზე, როგორც აი ჩვენ ვა რეფრეშებთ და თვალყურს ვადინებთ რა ხდება, რა ხდება, ეგ რეუზის კონკრეტულად ამ საკითხს. ეგ ხალხი გამოვიდა მაგაზე მეტი გაცილებით. კარგი ის რომ შარშეთა გასხოვდა ის ხალხი გამოსტილი ხალხია უკვე და რა ძალიან ძალიან ბერტი ის ერთის გამოცებული აქციაზე თულად მივიდე არ არსებობს შეიძლება არ მიხვიდე თულად და სხვანაირად ამთავრდეს თეთრი და სცენარი ეგ არის სულ სხვა მენტალური ცვლილება და მეორე მხრივ წმინდა გამოცდილების ნაწილი მართლა სულ სხვა იყო როცა პირველ დღეს რეოსადენი გაზი გაუშვეს და სულ სხვა იყო როცა მეორე დღეს როცა რა ვის გაიგერო რა ხუთი წუთი მეწინება მეტკინება ამეტირება გადაული და მიბრუნდები და ეს გამოცდილებებით ამდენი 10000ობით ადამიანი ბევრი ქვეყანა ვერ დაიგოგნეს ეხლა ჩვენ რო ყავს და ამიტომ ჩვენ აქტივის ბევრის გაკეთების ჩემი აზრით შნოაკ რაც არ უნდა გამოიცხადოს მადლობა როგორც ალტინფო თქვა ტრაქში გაუკეთებთ მანქანას კი ალტინფო თქვა მანამდე მივთქვი მანამდე თქვა ტრაქში გაიკეთებენ მანქანას მანამდე მივთქვა დღეს მოსწავლეს აგინახეთ დასტაბარა აპოკალიფსე ისე მივთქვი მანამდე არ მაინც შეხო დედი ტრაქი აგინა და ბოლოს დავთო რომ მაგით ტრაქში გაიკეთებენ მანქანას მე მომწეკი და ამოიც ალტინფოს რო უთხრეს კი გაგიკეთებინო აგიკეთე ჩვენი მედია კი ხმართიან ეგეთ ხარ გაუკეთებენ თავიანთ პარტიას აკეთა კიდე მაგათ ნიუტრალს ალტინფოებს რო აი ძგ ქართველებს დროშები დაუწით და მე ხოლმე ტარები დაგჭირეთ და ტრაქში უბრალოდ სამკუთხედია შეკრულის ორიენტაცია არავინ არის მოკლედ ძვირს მაგას არ დავიწყოთ ხედავს საკონო ძიმე ვითარება შექმნილი კიდე გავიზიოთ მაგრამ ორ შაბათს დილით 9-დან ვიკრიბებით პარლამენტთან
Ucana Mhares, Rata, Ucana Gaukatul, Hartul Otsnebas, Escalon. Ideea este că. Orșava este ușor, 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 uș